ისეთი საკითხია თუ იქნება ინტერესი ვიღაცა შეუძლია ზუსტად აერთდაიხვიოს თვითონ ამითაა სწორედ საშიში. Მე ასეთი ინტერესი საქართველოში არ ვიცი რომ ვინმე სახლა უნდოდეს რეგიონალურ ენად ან მეგრული ან სვანური. Ეს ენები არსებობს ხუნებია ჩვენი სიმდიდრეა ქართველური ენებია. Ხელოვნურად მათი მოკვლა და ჩაკვლა არ შეიძლება, მაგრამ ასევე ხელოვნურად მათი განზოგადება გადაყვანა, ასე ვთქვათ, რაღაც სხვა სტატუსში მე მგონი არ მოხდება. ეს საკითხი არ დგას. Და ეს არის ერთ-ერთი ის მომენტი, რომლითაც ხდება საკითხის დემონიზება, რომ დაშინება, რომ აი კი ბატონო სომხები და აზერბაიჯანელი ვთქვათ, ლაპარაკობენ რაღაც ენაზე, მაგრამ აი მეგრული და დაგვეგრევა საქართველო და სხვა. Regionalurile ENEBI, seriozuri s-a gătit, seriozuri s-a gătit, mi-ar va bucura, ahlave, am să te spăl la pe stare de ucirot. Asta e mina gătitată, arșileba, demonizeba, tundați-mi s-a gătit, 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 nu mă gândesc la cartul de niște dialecte. Este națională, dar când e națională, nu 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 მე არასოდეს არ უყურებდი ამას, როგორც განსაკუთრებულ ტრაგედიას. ეს არის ადამიანი და არის ადამიანი, არის ენა და არის საქმიანობა. სხვა ამბავია, რამდენად მხარდაჭერილი არის ეს საზოგადოების და სახელმწიფოს მიერ. ნაკლებადაა მხარდაჭერილი, თუმცა ენთუზიასტები არიან და რა მოხდა მე ვიცი ადამიანი, რომელიც ქართული და ვეფხისტყაოსანს თარგმნი და მაგალითად ესპერანტოს მე და რა დაშავდა ამით. Iar acum e rog și stau să se amintea. Საქართველოს ერთიანობა, გზა, გადის სულ სხვა იდეალებზე. Და არა იმაზე, რომ ვიღაცას დაუშალოთ ექსპერიმენტები ენის სფეროში.